გამარჯობა. არგოზე 29-იან რისპექტს უყურებთ. მე ნანუ კალომსაძე საინფორმაციო სამსახურის გუნდთან ერთად გიყვებით ამბებსა და მოვლენებზე, რომლებიც თქვენს გარშემო ხდება. Მოახერხებს თუ არა მართველი პარტია და ოპოზიცია ევრო რეკომენდაციებზე ერთობლივ მუშაობას და რა შედეგებზე შეიძლება ამ ეტაპზე საუბარი. 14 დეკემბერს ევროკავშირმა კანდიდატის სტატუსთან ერთად საქართველოს 9 რეკომენდაცია მისცა საიმისოდ, რომ ქვეყანა გაწევრიანების შემდგომ ნაბიჯზე, მოლაპარაკების გახსნის ეტაპზე გადავიდეს. ამასთან დაკავშირებით უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში სამუშაო შეხვედრა დაიწყო, რომელსაც უმრავლესობასთან ერთად ოპოზიციისა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელთა ნაწილიც ესწრება. შეხვედრაში, როგორც ცნობილია, საპარლამენტო ოპოზიციიდან არ მონაწილეობს ლელო, რასაც მართველი გუნდი დესტრუქციულ ნაბიჯს უწოდებს. საკუთრივ ლელო კი გეგმებთან დაკავშირებით მედიასთან განცხადებას სამშაბათისთვის გააკეთებს. Როგორ აფასებენ საპარლამენტო სამუშაო ჯგუფის შეხვედრას ზესტაფონში, ვისთვის გაიხსნა კარი მსჯელობებისა და მეტი შედეგებისათვის და სად იკვეთება პარტიული ინტერესები. ვინ როგორ აფასებს პროცესს 9 პრიორიტეტზე დისკუსიისთვის ვნახოთ სიუჟეტი. Ევროკავშირის რეკომენდაციებზე ერთობლივი მსჯელობა სამუშაო ფორმატის მორიგი რაუნდია 9 პრიორიტეტზე დისკუსიისთვის. Უმრავლესობა საპარლამენტო ოპოზიცია ლელოს გარდა და არასამთავრობო სექტორის ნაწილი გაწევრიანების შემდგომ ნაბიჯზე მოლაპარაკების გახსნის ეტაპზე გადასვლისთვის უნდა შეჯერდნენ. Თუმცა მოახერხებენ თუ არა ისინი ერთობლივად მუშაობას ამ შემადგენლობით რთული სათქმელია, რადგან მანამდე გავრცელებული ინფორმაციები თუ იმსჯელებთ, ოპოზიციის ნაწილისთვის სამუშაო ჯგუფის შექმნა მხოლოდ ფარსია. მათი ნაწილი ირწმუნება, რომ ხელისუფლება არ შეასრულებს ევროვალდებულებებს, თუმცა ფაქტია, რომ მართველმა გუნდმა იდეების, პოზიციებისა და მოსაზრებების დაფიქსირებისთვის გზა ყველას გაუხსნა. Მაჟორიტარი დეპუტატი ბეჟენ წაქაძე ამბობს, რომ სამუშაო ფორმატში ჩართულობა აუცილებელია ყველასთვის, რათა საერთო შეთანხმება იქნას მიღწეული. ჩვენ ავიღეთ ვალდებულება, რომ ამ პერიოდის განმავლობაში და დეკემბრის წლის ბოლოს უკვე იქნება განხილვა ევროპარლამენტში. Და ყველა უნდა ჩაერთოს. Ეს ქვეყანა ყველასია, როგორც პოზიციის, ისე ოპოზიციის და ისე საზოგადოების. Და ამიტომ მე მნიშვნელოვნად მიმაჩნია ოპოზიციის ჩართვა და მათმა განაცხადეთ ზოგიერთმა მათგანმა გამოთქვენ სურვილი, რომ ჩაერთონ და მე დარწმუნებული ვარ, ყველა უნდა ჩაერთოს. იმიტომ რომ საზოგადოების მიერ არჩეულია ის დეპუტატი, რომელიც პარლამენტშია და ის ვალდებულია, რომ მივიდეს და ყველა იმ განხილვაში მიიღოს მონაწილეობა, რაც იხილება პარლამენტში. Და ეს მნიშვნელოვანი საკითხია, იმიტომ რომ ჩვენ წლის ბოლოს უნდა გავხსნათ მოლაპარაკების ხაზი, უნდა დავიწყოთ მოლაპარაკება ევროკავშირში ინტეგრაციაზე და ეს ვალდებულება, რაც ავიღეთ, ის პუნქტები შესასრულებელია. ამას უნდა საუბარი, დაჯდომა და ლაპარაკი და შეთანხმება. Და მე დარწმუნებული ვარ, უნდა შეთანხმდებიან და გადაწყვეტილება იქნება კარგი. მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს აუცილებელია ჩვენი ქვეყნის ხვალინდელი დღისათვის. Სამუშაო ფორმატში ჩართვას მიესალმება ოთარ მაღლაკელიძე ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან, თუმცა ნაკლებად სჯერა შედეგების მიღწევის, განმარტავს, რომ ხელისუფლებას თამაშის წესების შეცვლისკენ აქვს მიდრეკილება. კარგი იქნება, თუ სამუშაო ჯგუფები იქნება სრულყოფილი და მასში ჩაერთვებიან ხელისუფლების და ოპოზიციის წარმომადგენლები, თუმცა მაინც იმედიანად განწყობილი არა ვარ, იმიტომ რომ ჩვენ ხელისუფლებას ახასიათებს პირობების თამაშის წესების შეცვლა თამაშის მიმდინარეობისას. ამიტომ მაინც იმედიანად განწყობილი არა ვარ, არა მგონია, რომ ამ სამუშაო ჯგუფებმა იმუშაონ ისე, როგორც საჭიროა, იმიტომ რომ ამის საშუალებას ხელისუფლება ალბათ არ მიცემს. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს რეკომენდაციები შესასრულებელია, თუ არ შევასრულებთ, ჯერჯერობით მონაცემები ასეთია, რომ მოლდოვა და უკრაინა გვისწრებს და იმედია, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Ძალიან ბევრი პრობლემები გვაქვს პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს არის სასამართლოს რეფორმა, იმიტომ რომ ჩვენ სასამართლო პირდაპირ ხელისუფლებას ეთანამშრომლება. ასე იყო წინა ხელისუფლების დროსაც სამწუხაროდ და ახალ ხელისუფლების დროს კიდევ უფრო ფართო მასშტაბი მიიღო. Პარტია საქართველოსთვის ესტაფონის ორგანიზაციის ლიდერის ლევან ჭანტურიძის თქმით, სამუშაო ფორმატისგან განზედგომა ქვეყნისთვის მხოლოდ ზიანის მომტანია. ასეთები კი საკუთარ პარტიულ ინტერესებს არიან მორგებულნი. Ამბობს, რომ მათი პოლიტიკური ორგანიზაცია თავიდანვე იყო აქცენტირებული ევროდირექტივების შესრულების აუცილებლობაზე და ამ კუთხით ყოველთვის მოწოდების სიმაღლეზე იდგა. ჩვენი პარტია კანდიდატის სტატუსის მიღებამდე მოიხსენებათ, არაერთ ევროპულ დედაქალაქში ჩადიოდა და ევროპული მეგობრებს არწმუნებდა, რომ საქართველო ნამდვილად იმსახურებს და ქართველი ხალხი კანდიდატის სტატუსს. რაც შეეხება უშუალოდ
ეხმამდე პროცესს, სადაც ოპოზიციის ნაწილი არღებულობს მონაწილეობას, ეს ქვეყნისთვის არის ძალიან დიდი ზიანი. თუმცა მას ოპოზიციური ნაწილი რაღაცა არ აღიქვავს, რადგან საკუთარ ინტერესებს მორგებულები არიან. Და ჩვენ არაერთი განცხადება ვნახეთ კანდიდატის სტატუსის მიღებამდე, სადაც ოპოზიციის გარკვეული ნაწილი ამბობდა იმას, რომ ჩვენ კანდიდატის სტატუსს არ მოგვცემენ და შეიძლება სურვილიც კი ჰქონდათ, რომ ეს საკუთარი პიარისთვის და მიზნებისთვის გამოეყენებით. თუმცა მოგეხსენებათ, რომ პარტია არ არის ქვეყანა, პარტია უმეემსახუროს თავის ამომრჩეველს, თავის ქვეყანას და ჩემი აზრით, როგორც დღესდღეობით, როგორც გუში ჩვენი პარტია კანდიდატის სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით ბრძოლობდა, იგივეს გავაკეთებთ ჩვენ დღევანდელ შემთხვევაშიც, იმის გამო, რომ ევროინტეგრაციაში ავეხმაროთ ქვეყანას, ავეხმაროთ ევროპული ინტერესების გატარებაში და არ მივცეთ ქართულ ოცნებას, ესე რომ ვთქვა, საშუალება, რომ რაღაც თავისი თამაში შემოგთავაზოს კიდევ ერთხელ და ამაში ოპოზიცია უნდა გაერთიანდეს ხელისუფლებასთან ერთად და ქვეყნისთვის მისაღები რაც იქნება და ქვეყნისთვის წინ გადადგმული ნაბიჯი რაც იქნება, ყველა მეთად უნდა მივიღოს მონაწილეობა. ეხლა არ არის არც დაყოფის დრო, არც გაყოფის დრო და უკეთესია სამშობლოსთვის, ქვეყნისთვის ვიფიქროთ და არა პარტიული ინტერესების. შეგახსენებთ, რომ ევრორეკომენდაციები მოიცავს ევროკავშირისა და მისი ღირებულებების შესახებ დეზინფორმაციასთან ბრძოლას, ევროკავშირის საგარეო უსაფრთხოების პოლიტიკასთან საქართველოს საგარეო პოლიტიკის თანხმედრის მაჩვენებლის გაუმჯობესებას, პოლიტიკური პოლარიზაციის წინააღმდეგ ბრძოლას, საარჩევნო პროცესის უზრუნველყოფას, საპარლამენტო ზედამხედველობის შემდგომ გაუმჯობესებას, ყოვლის მომცველი და ეფექტური სასამართლო რეფორმის დასრულებას, დეოლიგარქიზაციის შესახებ არსებული სამოქმედო გეგმისა და ადამიანის უფლებების დაცვის გაუმჯობესებას. 27 იანვარს ესტაფონის სპორტით ცხოვრობდა. ქვეყნის უძლიერესი სამბისტები ჩემპიონებისა და პრიზიორების გამოსავლენად მიხეილ სალაძის სახელობის სპორტულ გამაჯანსაღებელ ცენტრში შეიკრიბნენ. მსგავსი ტიპის სპორტული ღონისძიება ქალაქში პირველად ჩატარდა, რომლის შედეგადაც სპეციალისტები და გულშემატკივრები არაერთი საინტერესო და აზარტული ორთაბრძოლის მოწმეები გახდნენ. ორი მეორე და ერთი მესამე ადგილი ასეთი შედეგები დადეს ზესტაფონელმა სამბისტებმა. ღონისძიება მხატვრულად კულტურისა და შემოქმედების ცენტრთან არსებულმა ანსამბლმა ზესტაფონმა გააფორმა. პირველად ზესტაფონის სპორტის სასახლეში საქართველოს ეროვნული ჩემპიონატის გამარჯვებულები და პრიზიორები გამოვლინდნენ სამბოში. დიდებს შორის ტურნირში მონაწილეობას საქართველოს ყველა რეგიონი იღებდა. ცნობილია შვიდწონით კატეგორიაში გამარჯვებულები, რომელთაც მედლები და სიგელები გადაეცათ. რა თქმა უნდა, გახარებული ვარ. ბევრი ვიშრომე ამ შეჯიბრისთვის, ყველაფერი ჩემი მაქსიმუმი ჩავდი ამ დღეისთვის და ღმერთის წყალობით მივედი იმ შედეგამდე, რა შედეგამდეც მიშლონ მინდოდა. და გავიმოჯი, გავხდი საქართველოს ჩემპიონი 58 კილოგრამ წონით კატეგორიაში. მოლოდინები, რა თქმა უნდა, დიდი იყო, რადგან კარგად ვემზადებოდი. პირველად გავხდი საქართველოს ჩემპიონი დიდებში. ევროპის ჩემპიონატზე ავიღე ლიცენზია და ვეცდები წარმატებით გამოვიდე ევროპის ჩემპიონატზე და ვასახელო ჩვენი ქვეყანა და საქართველოს დრო შეავწიო უმაღლეს საფეხურს. ეს ჩემი ძალიან დიდი წარმატება არის, რავი, დიდებში სამბოში პირველად მაქვს ეს ტიტული. ძალიან ბედნიერი ვარ ამ ჩემპიონობით და რა ვიცი, შემდეგში უფრო მეცსა და მეც გავაკეთებ, რომ წინ ევროპის ჩემპიონატი გვაქვს და ამის ევროპის ჩემპიონატისთვის უფრო კარგად მომემზადები და შევეცდები, რომ უფრო კარგად გამოვიდე. ჩემპიონატში ზესტაფონის მუნიციპალიტეტიდან 4 სამბისტი ასპარესობდა, მათ 2 ვერცხლის და 1 ბრინჯაოს მედლის მოპოვება შეძლეს. შევხვდი ორგზის მსოფლიოს ჩემპიონს და სამგზის ევროპის ჩემპიონს და ძიმებძოლაში დაუმარცხდი რა. მიულოცავ ჩემ მეტოქეს სამ წარმატებას და ჩვენ კიდე გავაგზელებთ ბრძოლას, რომ ჩემპიონები გავხდით. ოდიში მოგიხდით, რომ ვერ გაგახარეთ ოლონდე. ტურნირს, რომელიც მუნიციპალიტეტის მერის მხარდაჭერით განხორციელდა, ზესტაფონის მერი ვასილ გველესიანი ადგილობრივ თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად ესწრებოდა, რომლებმაც დაჯილდოების ცერემონიაშიც მიიღეს მონაწილეობა. ჩვენ უკვე ვიცით, რომ ზესტაფონელ სპორტსმენებს აქვთ გარკვეული წარმატებები, ერთი ბრინჯაოს პრიზიორი ყავს, 2 ვერცხლის მედალოსანი და ასე რომ ულოცავ ამბიჭებს საქართველოს ჩემპიონატში ამ წარმატების მიღწევას და ზოგადად ტურნირმა ინტერესი გამოიწვია, საკმაოდ ბევრი მაყურებელი მოვიდა, თვითონ სპორტსმენები და რა ვიცი, მე მგონია კარგად იასპარეზეს ახალგაზრდებმა,
zogs meti ambiția conda, magram nu acari halichada, halichaze una zarmuacino șeni șesazle blovebi, schwagza, campionovisce nararse, vopsasero, ulot sau coela swinsak, esrebo daro, șegibreva ședga, organizatore macargat gart, schwela perstaui. Championat წესდებოდნენ წარმატებული სპორტსმენები, ოფიციალური პირები და საქართველოს ეროვნული სამბოს ფედერაციის პრეზიდენტი ავთანდილ ცინცაძე, რომელმაც ფედერაციის სახელით მუნიციპალიტეტის მერს და საკრებულოს თავმჯდომარეს მადლობის სიგელები გადასცა შეჯიბრის მაღალ დონეზე ჩატარებისთვის და ღირსეული მასპინძლობისთვის. Albat cu alături de mine, am văzut cum s-a cartat la campionatul Zalian, nu știu dacă e bine, dar cu Zalian, Zalian, Cargi Gundi, haut. Dar ce e bă, campionatul Istones, ne umarle și pe sepas mulțim din amândoi. Am raion, șumin sportiv, s-a cheltuit, s-a cheltuit, Zalian, Cargi tradiție, Biox, Minda, Kideu, s-a cheltuit, Dimat Loba, Gada, Uhad, Hola, Imadamien, s-a cheltuit, și municipalități, mi-s Hem Zvonis. Ყველა ადამიანს, ვინც სამბოს ფედერაციის გვერდში დაუდგა, მისი საშუალება რო აქ საქართველოს ჩემპიონატი ჩაგვეტარებინა და მინდა თქვენი ეთერის მეშვეობით დიდი მადლობა გადავუხადო სამბოს გულშემატკივარს. Ასეთი მაღალი დონის ჩემპიონატის ჩატარების შემდეგ მაქვს საფუძველი ვთქვა, რომ ეს ქალაქის სპორტი ცხოვრობს. Ამბობს სიმონ საყვარელიძის სასპორტო სკოლის დირექტორი ზაზა მახათაძე. Ai să-ți doni șejibri, ce-i scalaci, remde, ce-i scalaci, ce-i dau, sahe, uim și acopli. Anul Didevi, Sakartolo, campionate, arce, sahe, uim și remde, zesta pun și acea tare vula, da, când se dau dram, dram din Didi, cura dreba, da, se tocat ca un haureba, macureble bisfridan, titom șemat gelo bisfridan, mi le au niște noro, anul. Mi-au cedat timzaru, șezleba, mravalri, schovanovi, targamovi, ce au de dogot, monacile, ghetcuitro, absolut rat, hoilat, itulovani, palavani, ce-i dau, da, da, hoila, prima, harishit, asepcot, hacia, am șezibris. Da, ce e heba, ce e nibice, vis gamuslas, e vitcuitro, ai tasana nișe hoidrebi dautpit, ori pinali, nișe hoidre, da, e tina hevar pinali. Ici, ce e armate bulu, vice, vice, da, obden, igveli, luașuile, ce e ni bahtidze, șarikadze. Acum nu trebuie, sportia, da, am zgana, aravina, rar, da, zgăul. Mica ce izleba, am tot ce u cate sporma și ho, da, a se ducat și se ulma ga ima džoma. Acum ce încolo a perit singur, tavaria, s-a orizit mi-i divar, tavaria ro. Anu, am ca escala, ca schaurul sportit, da, ideți hedeau, tam din ea, halgaz de amosul, de escala peri, mi s-a putut zelia ro, mama și u prometi campioni, cu coleba, da, u prost organizează vidgome, vidgome. Მნიშვნელოვანია, რომ ჩემპიონატის შედეგების საფუძველზე საქართველოს ეროვნული ნაკრების გუნდი დაკომპლექტდება. შეჯიბრის მთავარი მსაჯის ემილ რაშის თქმით, ძალიან წარმატებული და საინტერესო გამოდგა ეს ტურნირი სამბოსთვის. Მე შემიძლია ვთქვა, რომ ახალი საქართველოს ნაკრები შეიქმნა, ბევრი ახალი სახეა, რომელიც მონაწილეობას მიიღებენ ევროპის ჩემპიონატზე, რომელიც ჩატარდება სერბეთში. Ძალიან სასიამოვნოა, ბევრი ახალგაზრდა ჩაერი ამაში, ეგ არის ძალიან დიდი წარმატება და წინსვლა სამბოსთვის. Მე ვთქვი, რომ საქართველოს ნაკრები ძალიან კარგად იასპარეზებს ევროპის ჩემპიონატზე. 27 იანვარს ესტაფონის მიხეილ სალაძის სახელობის სპორტის სასახლეში საქართველოს სხვადასხვა ქალაქიდან 100 მეტი სამბისტი ასპარესობდა. Სამბო 2024-ის საზეიმო გახსნის ცერემონია მხატრულად გააფორმა ესტაფონის კულტურის და შემოქმედების ცენტრთან არსებულმა სიმღერისა და ცეკვის ანსამბლმა ესტაფონმა. Ლოტბარები, რეგენტები და პედაგოგები სალოტბარო სკოლების საჭიროებებსა და გეგმებზე, ახალ პროექტებსა და ღონისძიებების ჩატარების შესაძლებლობებზე. Ანზორ ერქომაიშვილის სახელობის ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ეგიდით ქვეყანაში 31 სალოტბარო სკოლა ფუნქციონირებს, სადაც უსასყიდლოდ არის შესაძლებელი ქართული მრავალხმიანი სიმღერებისა და საკრავებზე დაკვრის შესწავლა. Შემაჯამებელ სამუშაო ღონისძიებას კულტურის მინისტრი ესწრებოდა. Შეხვედრაზე ბუნებრივია იმყოფებოდა ლოტბარი და კომპოზიტორი ზესტაფონიდანაც. Ეს იყო ძალიან კარგი შეხვედრა. Მოსაზრებები გავცვალეთ. Იყო სამომავლო გეგმებზე საუბარიც და რაც მთავარია, მინისტრმა და ფოლკლორის ცენტრის ხელმძღვანელმა მოისმინა საჭიროებები, რომლის წინაშეც ვდგავართ. ასიაფასებს სალოტბარო სკოლების პედაგოგებთან გამართულ შემაჯამებელ შეხვედრას ზესტაფონელი ლოტბარი და კომპოზიტორი ალეკო ხახიშვილი, რომელმაც ამ ღონისძიებაში 60-ზე მეტ პედაგოგთან ერთად მიიღო მონაწილეობა. Შეხვდა მინისტრი, რომელმაც მანამდე, ასე რომ ვთქვათ, დაათვალიერა ყველა, თითქმის ყველა სკოლა. Და ჰქონდა, ასე რომ ვთქვათ,
martla șemajame belida, mai ți rezume gageta, ca patrona ministrua, ce ni, olebis mușaobis, da, uite cu esa obra, amaze, ramuețona, am scolebis mușaobasi, ramuețona, da, raze, conda ghidevert, sa mușao, titan folgloris centris director, mați patrona Gheorghi Donadze, mați cu esa obra, tavis profesiul, tagurbe bebze, așa că taina ham, șemule bistros, am scole bistatualire bistros, am optat la rat mintit, am bebi, cu esa obra, am avut schi egme bzero, mele ți s-ac mod, ți-ți s-ar umat genlobiti, undai jos, o să-mi faci rogorsk, cu irdebien. Შემაჯამებელი სამუშაო შეხვედრა ანზორ ერქომაიშვილის სახელობის ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრში გაიმართა და მას მინისტრი თეა წულუკიანიც ესწრებოდა. შემაჯამებელ შეხვედრაზე სინთეზი გაგვეკეთებინა ამ ინფორმაციებისა, რაც სხვადასხვა სკოლაში მოისმინეთ. გვეთქვა ის თუ რაც არის კარგად და გვეთქვა ისიც თუ რა საჭიროებებია სამომავლოდ. Თავარი ის არის, რომ ამ სკოლების ცნობადობა გვინდა გავზარდოთ, გავაუმჯობესოთ მათი ინფრასტრუქტურული გარემო და ასევე ფოლკლორის ცენტრის თაოსნობით ჩატარდეს თავად ლოტბარებისა და რეგენტებისათვის ტრენინგები, განხორციელდეს სკოლებში მონიტორინგი, სპეციფიური მეთოდისა და კრიტერიუმების მიხედვით, ვინაიდან ეს ალოტბარო სკოლები არ არის ჩვეულებრივი სკოლები, ეს არის ის სკოლები, სადაც ტრადიცია ისწავლება და გამოიკვეთონ ის საუკეთესო ბავშვები და ახალგაზრდები, ვინც შეძლებენ მაგალითისთვის მიმდინარე წელს ლევილის ფესტივალში მიიღონ მონაწილეობა ან სხვა ტიპის კონცერტსა და გასტროლში და ყველა სკოლა გაძლიერდეს. Ჩვენ წელს სამწუხაროდ დამატებით 2-ზე მეტი სკოლის გახსნას ვერ შევძლებთ, ეს იქნება ახმეტასა და ცაგერში და ამაზეც ჰქონდა გარკვეული მიმოხილვა. Მე მინდა ყველას მადლობა გადავუხადო ადგილობრივ თანამშრომლებს, თუ იმათ, ვინც თბილისიდან დადის, რომ ბავშვებს გალობა და ტრადიციული სიმღერა მრავალხმიანი ასწავლოს და ყველას უსურვო წარმატებები. Სხვა საგულისმო საკითხებთან ერთად ისაუბრეს სალოტბარო სკოლების ინფრასტრუქტურული მდგომარეობის გაუმჯობესების შესაძლებლობებზე და ყველა მათგანში სწავლების ერთნაირი მეთოდისა და სტრუქტურის ჩამოყალიბების მნიშვნელობაზე. Ასევე სალოტბარო სკოლებს შორის მეტი ურთიერთობის თაობაზე. შეხვედრა დიალოგის რეჟიმში მიმდინარეობდა. Ყველა სკოლის ლოტბარი, რეგენტი და პედაგოგი იყო ჩამოძანებული თბილისის ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრში და გავიარეთ სამომავლო გეგმები, თუ ის პრობლემები, რაც უნდა აღმოიფხროს მიმდინარე წლის მანძილზე. Ეს იქნება როგორც შემოქმედებითი მიმართულებით, ასევე ინფრასტრუქტურული მიმართულებით. ვისაუბრეთ სხვადასხვა ღონისძიებებზე, რომელიც წელს იგეგმება კულტურის სამინისტროს ეგიდით და მხარდაჭერით. Ეს იქნება ფესტივალი თუ საგასტროლო ვთქვათ მიმართულება. Და იყო ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა. Გაიმართა ჭაბაში საჭირბოროტო საკითხებზე, თუ სად ვის რა გვიჭირს, იმიტომ რომ ეს არის შესანიშნავი პროექტი, რომელიც თავის დროზე დიდმა ქართველმა ლოტბარმა და მამულიშვილმა ანზორ ერქომაიშვილმა დააფუძნა, თამ 10 წელია გრძელდება ეს და თანდათან უფრო იხვეწება, რაც შეეხება ყვარლის სალოტბარო სკოლას. Უკვე 10 წელია ის არსებობს და საკმაოდ ხარისხიანად, საკმაოდ კარგად. Მეტად მნიშვნელოვანია ეს შეხვედრა თავისთავად, რადგან შეჯამდა მრავალი საკითხი. ქალბატონი მინისტრი უშუალოდ გაეცნო თითოეული საოლტბარო სკოლის პრობლემებს და ამ პრობლემების გადაჭრის გზებიც დაისახა. Ეს არ იქნება პირველადი შეხვედრა, მას ალბათ მოყვება კიდევ მრავალი ასეთი შეხვედრა და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ საოლტბარო სკოლების ფონი, ზოგადად ფონი საკმაოდ მაღალი იქნება. Როგორც ცნობილია, საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით ანზორ ერქომაიშვილის სახელობის ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ეგიდით საქართველოში დღეს 31 საოლტბარო სკოლა ფუნქციონირებს, მათ შორის ზესტაფონშიც.
მისთვის კრივი, ცხოვრების წესი და მთავარი გამოწვევა. ახლა ხანს ოლიმპიური სპორტის ამსახეობის საერთაშორისო ასოციაციის მიერ ერთვარსკვლავიანი მწვრთნელის სტატუსი მიენიჭა და მეტი მოტივაციის მიღების ფონზე კიდევ უფრო დიდი მიზნებისთვის იწყებს ახალ სამუშაო წელს. გოგა გოგოლიძე, კრივის კლუბ ჩემპიონის დამფუძნებელი და მწვრთნელია. ის ათეულობით მოზარდს კრივის საბრძოლო ხელოვნებას ასწავლის. როგორი იყო გზა საერთაშორისო ასოციაციის აღიარებამდე და რა რჩება 31 წლის მწვრთნელისთვის მთავარ გამოწვევად? მე ვარ გოგო გოგოლიძე, ეროვნული კატეგორიის მწვრთნელი და მსაჯი კრივში. ასე ვარ ეკონომისტი და მართვის მენეჯერი. 2023 წელს ჩავაბარე საერთაშორისო კრივის ფედერაციის მიმართ გამოცხადებულ ერთვარსკვლავიან მწვრთნელის სტატუსზე. Და წლის ბოლოს, 2023 წლის ბოლოს მოვიდა ის დასტური, რომ მე შევძელი და ერთვარსკვლავი ავიღე. მსოფლიო კრივის ფედერაციის მიმართ მინიჭებული ერთვარსკვლავი ნიშნავს, რომ შენ შეძლებ საერთაშორისო ასპარეზზე, შენ მოსწავლესთან ერთად ევროპის ჩემპიონატზე, მსოფლიო ჩემპიონატზე, ასევე ოლიმპიადაზე, მასთან ერთად გამოსვლას და მისვლას რინგის ფოპ ზონაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ჩემ მოსწავლეებისთვისაც, რადგან შენი პირადი მწვრთნელი შეძლებს ამ დონეზე გამოყოს შენ გვერდში და ეს ერთგვარად დიდი მხარდაჭერა და რა თქმა უნდა სპორტსმენისთვისაც დიდი იმედია. ჩემთვისაც რა თქმა უნდა ეს არის დიდი მიღწევა, რადგან ჩვენ ჩაბარების დროს უამრავი ქვეყნის წარმომადგენლები იყვნენ ჩემთან ერთად და 100 ქულიდან ესე რომ ვთქვათ 98 ქულა მივიღე და წარმატებით ჩავაბარე. შემდეგში რა თქმა უნდა ეს იქნება ერთ-ერთი განვითარების გზა და ნაბიჯი, იმიტომ რომ მსოფლიო კრივის ფედერაციას აქვს სულ 3 ვარსკვლავი ესე რომ ვთქვათ და რა თქმა უნდა ერთ ვარსკვლავზე არ ვაპირებ გაჩერებას და ვფიქრობ რომ მომავალში 3 ვარსკვლავზე შევეცდები და ჩავაბარო და უმაღლესი სერტიფიკატი მქონდეს ამ სფეროში. ყველაფერი დაიწყო 2017 წელს, როცა მოვიფიქრე და შევქმენი ჩემი კრივის კლუბი და დავიწყე ეს პირველი ნაბიჯი და პირველი ეტაპები, რათა გამოვითარებია კრივის ესტაფეტაში. Ну, машин ალბათ ვერც ვიცნობები, რომ ეყოლებოდა ევროპის ჩემპიონი, სოფლიო ჩემპიონატის მონაწილე, ევროპის ჩემპიონატის ბრინჯაოს მედალოსნები, საქართველოს ჩემპიონები და არაერთი გზის საქართველოს ჩემპიონი და რა თქმა უნდა, კრივის ფედერაციის, სოფლიო კრივის ფედერაციის ერთვარსკვლავზე მაშინ რა თქმა უნდა საუბარიც კი არ იყო. 2018-ში უკვე მე მქონდა ეროვნული კატეგორიის მწვრთნელის სტატუსი და უკვე დღეს 2024 წელს მაქ ერთვარსკვლავიანი სოფლიო კრივის ფედერაციის აღიარებული მწვრთნელი ვარ და ამაზე არ დავჩერდება. კრივი ჩემთვის არის ერთ-ერთი ცხოვრებისეული გამოწვევა, რომელი გამოწვევაც არის ურთულესი სპორტის სახეობა. ეს მარტო ჩემი შეფასება არ არის, სხვადასხვა დონის სპორტის ექსპერტების მიმართ არის შეფასებული. კრივი არის ურთულესი სპორტი ამ უამრავ ოლიმპიურ თუნდაც სახეობის სპორტების ამ გამომდინარე. ჩემთვის კრივი არის ჯერტონული სპორტი, ჩემთვის კრივი არის მაქსიმალურად შრომის, თავდაუზოგავი, ესე იგი ამ საქმის მიმართ სიყვარულის და ვფიქრობ, რომ ასევე დიდი წარმატების სპორტია და ეს მსოფლიოშიც არის აღიარებული. 2016 წლიდან 2023 წლამდე ვახდი საქართველოს კრივის ეროვნული კატეგორიის მსაჯი და ეს პარალელური საქმიანობა იყო ჩემი, მუშაობდი მსაჯობაზე. Да, ну, მაგრამ ესე ვთქვათ, ორ კურსს ვერ გაიგებდი და ანუ დაირჩიო, წვრთნელი უნდა იყო, ან იქნება მსაჯი და მე ავირჩიე, რომ დავხმარებოდი ჩემ ბავშვებს, ყოფილიყავი მათ გვერდში და გადავწყვეტე წვრთნელის სტატუსის განვითარების გზა გამეულო. Და ამით ჩემი კარიერა, სამსაჯო კარიერა დავასრულე 2023 წელს. წინ არის ძალიან ბევრი საერთაშორისო შეჯიბრი, ასევე ჩემ მოსწავლეებს საქართველოს ჩემპიონატი დარჩენილი ჭაბუკებში და მოსწავლეებში და ჩვენ მაქსიმალურად დაფონაში ვართ. მემზადებით იმისთვის, რომ მეტი წარმატება ქონდეთ ჩემ ბავშვებს, ჩემ მოსწავლეებს და ვთვლი, რომ 2024 წელი იქნება ნაყოფიერი და მათთვის წარმატების წელი და დიდი მიღწევების წელი. პარალელურად კრივის გარდა ვმუშაობ საპატრიარქოს საქმეთა კომიტეტზე,
კომანდაში ვარ პროექტის კოორდინატორი და ჩვენ ახორციელებთ უამრავ პროექტებს. ერთ-ერთი ესეთი პროექტი ახალგაზრდები მშვიდობისათვის სამხრეთ კავკასიაში, სადაც უამრავი ახალგაზრდა უამრავი მოზარდია ჩართული ამ საქმიანობაში და ჩვენი ვიზანია იყოს მშვიდობა ჩვენს რეგიონში, ჩვენს ქვეყანაში და რა თქმა უნდა მსოფლიოში. და ზუსტად ჩვენი კათოლიკოს პატრიარქის ილიამ ბოლოს კურთხევით ეს პროექტი ხორციელდება და ზუსტად ამ მიზნებს, ამ საქმიანობათა მიზნებს და ამ პროექტის შინაარსიც ეს არის, რომ ჩვენი ახალგაზრდებმა და ზოგადად ჩვენი ქვეყნის წარმოადგენლებმა, მიუხედავად ეთნიკური წარმომავლობისა, სომხებიც არიან ჩართული ჩვენი და აზერბაიჯანელებიც და სხვადასხვა კიდევ ეთნიკური წარმომადგენლები, რუსები, აფხაზები, რა თქმა უნდა, ჩვენი მიზანი რო იყოს მშვიდობა, ერთიანობა და ქვეყნის განვითარება. გამოშვებაში ამინდის დრო, ადამიანებს ამით ვამთავრებთ თქვენთან მუშაობას. მადლობა, რომ გვიყურეთ. კარგად ბრძანდებოდეთ.